გამარჯობა, BMD TV-ზე წერტილის დროა, მე ვარ BMD-ს მთავარი რედაქტორი და ტელეპროექტ წერტილის ავტორი და წამყვანი ჟურნალისტი თელარა გელანტია. ქართული ოცნების ეკონომიკური გუნდი ლონდონში EBRD-ს ყოველწლიურ შეხვედრებში მონაწილეობს და როუდ-შოუებს მართავს, ანუ ხვდებიან პოტენციურ საერთაშორისო ინვესტორებს. ვინ და რითი შეიძლება დავაინტერესოთ ჩადოს ფული დღევანდელ საქართველოში, რამდენად იმსახურებს ჩვენი ეკონომიკა რეპუტაციული საერთაშორისო ინვესტორების ნდობას და რა ტიპის ინვესტიციების და ინვესტორების მოზიდვაა ყველაზე რეალისტური იმ ქვეყანაში, რომელსაც ჰყავს სანქცირებული საერთაშორისო პარტნიორებისგან არაღიარებული მთავრობა, რომელმაც ქვეყნის ევროინტეგრაცია სამწუხაროდ შეაჩერა. რამდენიმე წუთში ჩვენს კითხვებს ბიზნესმენი, ანალიტიკური ცენტრი ჯეოქეისის მრჩეველთა საბჭოს წევრი ნიკოლოზ ალავიძე უპასუხებს. მისი პროფესიული გამოცდილება მოიცავს როგორც კერძო, ასევე საჯარო სექტორს, არის ანტრეპრენერი, გავლენის ინვესტორი, საბანკო, საფინანსო, ბიზნეს კონსალტინგის და მენეჯმენტის სფეროებში 20 წელზე მეტი გამოცდილი. საქართველოს საინვესტიციო კლიმატზე ვსაუბრობთ ნიკოლოზ ალავიძესთან ერთად, რომელიც უკვე ჩვენთან არის სტუდიაში. საღამო მშვიდობის, ნიკა. საღამო მშვიდობის. ძალიან დიდი მადლობა სტუმრობისთვის. პირველ რიგში თქვენთან საუბარი მინდა დავიწყო EBRD-ს ყოველწლიური შეხვედრით, სადაც ქართული ოცნების ეკონომიკური გუნდი მონაწილეობს, ასევე როგორც პრეს-რელიზებიდან ჩანს, პოტენციურ ინვესტორებთან ეგრეთ წოდებულ როუდ-შოუებს მართავენ. ჩემი კითხვაა იმ სიტუაციაში, რაშიც ოცნებამ ჩააგდო საქართველო, ეს ყველაფერი რაღაც კალენდარული რუტინაა მონაწილეობისთვის, თუ მაინც გვაქვს შანსი მოვიზიდოთ რეპუტაციული დასავლური ინვესტორები ქვეყანაში? მოდი ესე ჭიქას შევხედოთ ნახევრად სავსედ და ამ რაღაც მაინც ილუზიებით წავიდეთ რა და ეს გავაკეთეთ, მაგრამ თუმცა ობიექტურობა არ დაგვავიწყდეს. პირველ რიგში შენც, მეც, ყველას ამ საქართველოს მოქალაქეს, ვინც ამ ქვეყანაში ცხოვრობს, ამ ქვეყნის გარეთ, მაგრამ საქართველოზე ზრუნავს და გული შესტკივა, და ამაზეც ცალკე ვისაუბროთ მერე, ძალიან დიდი ნაწილი არა, მნიშვნელოვანი ნაწილი, ყველას უნდა რომ ქვეყანა იყოს კარგად პოზიციონირებული, ყავდეს ხარისხიანი ინვესტორები, ხარისხიანი მეგობრები, რომლებიც ჩვენთან ამ საქართველოს მოქალაქეებთან ერთად შექმნიან რაღაც დიდ დოვლათს გლობალური ეკონომიკის და ყველა ბედნიერი იყოს და ნუ ეს სადღეგრძელოც უმპა რა. მაგრამ მოდი რეალობიდან გამომდინარე წავიდეთ და ეს შეხვედრები დღესაც ახაც მიმდინარეობს, სამწუხაროდ რაღაც არასასიამოვნო ინციდენტები მოხდა, რაც ძალიან არასასიამოვნოა, ჩემთვის პირადად მიუღებელია და დარწმუნებული ვარ, რომ ყველა ჯანსაღად მოაზროვნე ადამიანისთვის ესეთი ინციდენტები ნებისმიერ უცხო ქვეყნის დედაქალაქში და ქალაქში არ არის სასიამოვნო. რომ გასაგები იყოს, იქ ადგილობრივ დიასპორასა და ჩასულ ბიზნესმენებს შორის ყოველ შემთხვევაში ერთ-ერთი ბიზნესმენი ჩანდა, იყო ინციდენტი და სიტყვიერი ძალიან ყველას აქვს ემოცია, ყველას ადამიანი, ჩვენ მოკვდავები ვართ ყველა ადამიანი და ძალიან მოკლედ მიუღებელია რა, მოდი ესე ვთქვათ და ამითი ყველა ერთად ვზიანდებით და იმედია რომ ეს რაღაცა ძალიან მოკლე იყო, ერთჯერადი ინციდენტი იყო და იქაც და აქაც ყველა დაივიწყდა. მაგრამ მოდი კონტექსტიდან მივიდეთ, ხო. რა შეიძლება ვისწავლოთ, ან რას ნიშნავს ასეთი ინციდენტი, ვისი ბრალია? ვინ ჩაგვაგდო ისევ ამ დღეში? მოდი რაღაც იცი რა შეგვიძლია ვისწავლოთ, ჩვენ ვისწავლოთ იმ შემთხვევაში თუ გვინდა რომ რამე ვისწავლოთ და თუ გვინდა რომ ვისწავლოთ, ვიხვდებით რომ ეს ბრალეულობა შემთხვევით არ გაჩნდა, ეს არის ამ გაუგებარი დაპირისპირების და გაუგებარი არადასაბუთებული თეორიების და ნარატივის შედეგი, რომელიც იქნა დარგული, დათესილი, შემდეგ კარგად მოვლილი ბრჭყალებში ნეგატიური კონტექსტი და რაღაც გაიზარდა რაღაც მონსტრი, რომელმაც დააკარგა მართვის სადავეები, ანუ ვინცაც ეგონა რომ მართავდა, დარწმუნებული ვარ რომ კიდევ გონიათ რომ რაღაც მართავენ ამ პროცესს, მაგრამ არაფერს პროცესს აღარ მართავენ, ეს უკვე თვითმართვადი პროცესია, რომელიც ძალიან დამაზიანებელია ყველასთვის, პირველ რიგში ამ ქვეყნისთვის, ქვეყნის იმიჯისთვის, საქმიანი რეპუტაციისთვის, ტურისტული ნებისმიერი ყველანაირი რეპუტაციისთვის, ქვეყნის შიგნითაც, ქვეყნის გარეთაც. ჩვენ კიდევ ერთხელ არა ვართ ისეთი განსაკუთრებულები, როგორც გონია, რომ რაღაც იმ fairy tale-ებით, ანუ რაღაცა რომ მივდიოდით ღმერთთან დაგვაგვიანდა და აბა და ეს ზღაპრების მინდა რომ გავუცრო ყველას იმედი, ვისაც გონია რომ მარტო ჩვენთან არის, ყველა ერთს აქვს ესეთი გამონათქვამი და ესეთი ზღაპარი და ყველა მიხვდა რომ ეს არ მუშაობს და ზოგი 200 წლის წინ, ზოგი 300 წლის წინ, ზოგი თუნდაც 5 წლის წინ და გამოვიდნენ ამენ. ჩვენ კიდევ იქ ვართ და ძალიან ცუდია. კითხვაზეთებას რო დავუბრუნდე, რა მნიშვნელოვანია ნებისმიერი ფორმატით შეხვედრები ინვესტორებთან. მაინც ღირს, მაგრამ რამდენად შედეგიანი შეიძლება იყოს კითხვა ეს. კი, რამდენად შედეგიანი უნდა იყოს, მოდი ამაზე ვიმსჯელოთ უკვე როცა შეჯამდება და უფრო მეტი ინფორმაცია გახდება მისაღები, თუნდაც ამ შეხვედრაზე, იმ 180 დელეგატის შემადგენლობაზე, იმ ინფორმაციის გაცვლის ხარისხზე, შემდგომ უკავშირებზე, რომელზეც ვალდებულებაც აქვს სახელმწიფოს და ამ დელეგაციას, რომ უფრო მეტი დეტალი მოეწოდოს საქართველოს მოსახლეობას, მიუხედავად იმისა, რომ ისინი არიან თუ არ არიან მათი კონკრეტული ამომრჩევლები, ნუ ყავთ მაგათ თავისი წილი ხო ამომრჩევლების და მინიმუმ მათთვისაც უნდა დასდონ რაღაცა ისეთი ვრემია შესაბამისი ინფორმაცია, რომ ყველაფერი გენიალურად როგორც არის და აქედან გამომდინარე მოგვეცემა საშუალება უფრო სიღრმეში შევიდეთ. თუმცა მანამდე მოდი ძალიან მნიშვნელოვანი ასო იყო სიტყვაში ეკონომიკის მინისტრის მოადგილე და ამ საჯარო იმიდან რაც იყო მწირად ც ესეთი, ანუ წინა ფორუმებიდანაც და იმასთან შედარებით არ დღესაც არის დიდი ინტერესი. ეს ც რო უფრო დავაკონკრეტოთ და ძალიან მივიდეთ. გასულ წელს ეს EBRD-ის შეკრება იყო სომხეთში, ერევანში, სადაც ასევე ძალიან წარმატებულად ჩაიარა, ძალიან დიდი ყურადღება იყო, ძალიან ბევრი ინტერესი, დიდი ინტერესები იყო კონკრეტული ქვეყნების ამ ფორუმის ფორმატში და რა თქმა უნდა საქართველო წარმოდგენილი იყო, იმიტომ რომ ჩვენც ერთ-ერთი წევრი ვართ დამფუძნებლებში კი არა და საერთო წარმომადგენლობით იმაში და დიდ გუნდურ ფოტოშიც საქართველოს ყოველ შემთხვევაში წარმომადგენელი ბატონი ლაშა იყო იქ წარმოდგენილი ფოტოზეც, ხო, როგორც წელს შარშანაც და ასე შემდეგ იყო. აი შარშანდელი კონკრეტიკა რო ავიღოთ, შარშანდელმა შეხვედრებმა 180, 280, 80, 950 ადამიანთან ერთად რა შედეგი გამოიღო, ვინ იყო ამ შეხვედრაზე, როგორი უკავშირები მოხდა, როგორ დამუშავდა ნაწილები, როგორ წინ წავიწიეთ, იმიტომ შეგახსენებ პერიოდს, იმიტომ ეს 28 ნოემბრამდე იყო, ხო? სანამ ჩემი დაბადების დღის აღნიშვნა მოხდებოდა, ხო გახსოვს? მანამდე ჯერ ნაბახუსევზე არ ვიყავით და თავგატეხილები არ ვიყავით ჯერ ხალხი, იმდენად ბევრად. ანუ რა შედეგები იყო, რა მემორანდუმების დონეზე მაინც, რა სადღეგრძელოების დონეზე იყო, რომელ სადღეგრძელოზე გაჩერდნენ მაშინ იქიდან, აი ეს ინფორმაცია რო ავიღოთ. ვეცადე ხა მომეძიებია მე საჯარო წყაროებით ეს ყველაფერი და არ არის. პირადი წყაროებით რაც მაქვს თავს შევიკავებ ამის გაჟღერებისგან, იმიტომ რომ ჩემი ბრიტანელი პარტნიორებისგან არ მაქვს ამაზე დელეგირება საუბრის და აქედან გამომდინარე ჯობია, მაგრამ აი ამ პასუხით მე მგონი ეს უკვე გაცემულია წლევანდელ დღემდე მოსვლით. დღევანდელი დღიდან იქით უკვე დაველოდოთ, ვნახოთ რა ინტერესი იქნება, იმიტომ რომ მდგომარეობა რადიკალურად შეცვლილია კიდევ ამ 4 თვეში, ანუ ნოემბრიდან დღემდე მაგალითად, განსაკუთრებით დეკემბრიდან და ამ იმებიდან განცხადებებიდან მე არ მაქვს საუბარი, აქციაზეც ემატყიბაძე და ასე შემდეგ, იმ საუბრებიდან, იმ ინსტიტუციური არ გატარებული გადაწყვეტილებებიდან და შეჩერებული რეფორმებიდან, რომელზეც პასუხისმგებლობა ქონდა აღებული სახელმწიფოს ოდესღაც და რომელიც იყო მენტორობიდან, მეგობრობიდან, პარტნიორობით ამ ფინანსურ ინსტიტუტებთან. ეს იყო ევრობანკი, ეს არის საერთაშორისო სავალუტო ფონდი თუ სხვა საერთაშორისო საფინანსო ინსტიტუტები. თქვენი გამოცდილების გათვალისწინებით, მსგავს ღონისძიებებზე EBRD-ის წლიური შეხვედრა როგორიც არის, ასევე როუდშოუები, რომელი უფრო ჭარბობს, რაზე უფრო საუბარი, პოლიტიკა თუ ეკონომიკა და აი იქ რომ იყოთ ახლა დაახლოებით ყველა ვფიქრობთ ხოლმე, ხო, თქვენც რომ მოდიხართ რა კითხვა შეიძლება მე დავსვა და მეც ვფიქრობ რა პასუხები შეიძლება მივიღო. რა ხდება საქართველოში? საგარეო კურსზე არ სვამენ იქ კითხვებს, როგორ ფიქრობ? და როდესაც ევროპელი ინვესტორი იღებს გადაწყვეტილებას, იქ მას აინტერესებს დაბალი საგადასახადო წნეხი, კიდევ ძველი გზავნილები, რითაც თავს იწონებს მთავრობა და სამწუხაროდ წინა ხელისუფლებიდან მოყოლებული ასე არის, რაღაც იაფი მუშახელი იყო ადრე, ახლა ეგეც არ გვაქვს. ეგ არის მთავარი თუ ფისკალური დისციპლინა თუ საით მიდის ეს ქვეყანა და მარტო რჩება თუ ვისთან რჩება? რა თქმა უნდა, იმ ყველაზე მთავარი, ეს ცალკე აღებული არ განიხილება ეს თემა. პოლიტიკა და ეკონომიკა არის ერთად და ეს ყველაფერი, ყველა ინვესტორი იქნება თუ სახელმწიფო, ამ შემთხვევაში კერძო ინვესტორი თუ საჯარო სახელმწიფო ინვესტორი, რომელიც სახელმწიფოც დეებს და მაგალითად ამერიკის ერთ-ერთი მთავარი ინვესტორები, ანუ როგორც ქვეყნის არის იაპონია და ჩინეთი და ასე შემდეგ და აი ეხლა ზუსტად ამ სატარიფო ომში, ბოდიში რო გადავუხვე, ყველაზე დიდი გაღვიძების ზარი ამერიკისთვის, რაც ყველაზე მთავარი იყო, იქ გახდა იაპონია, რომელმაც ამ გრძელვადიან ბონდებზე, ანუ სახაზინო ვალდებულებებზე გამოთქვა შფოთვა და გამოთხოვაზე დაიწყო საუბარი და რეალურად ამან დააშოშმინა ცოტათი და დააცხრო ეს დუღილი, რაც გაურკვევლობა. ზუსტად იგივე ნაწილია ეს ეკონომიკური იყო თუ პოლიტიკური ნაბიჯი იაპონიის მხრიდან, ხო? ანუ ორივე არის და ეს არის თანაბრად და ორივე არის ძალიან ძალიან საიველირო, ძალიან ისეთი ქირურგიული, მიკროქირურგიული სიზუსტის მართვის ობიექტი, ასე ვთქვათ. ამიტომ ჩვენ როგორც არ უნდა მაგარი, სუპერ მაგარი საგადასახადო სისტემა გვქონდეს, მე ხუმრობდი ხოლმე, როცა მიწევდა ამაზე საუბარი, ძველი ბერძნული თუ რომაული გამოთქმა, ადამიანი ვერ გაექცევა ორ რამეს, სიკვდილს და გადასახადებს. და ინვესტორებთან როცა გვქონდა საუბარი, ვამბობდი, რომ ლეგალურად საქართველოში ჩვენ შეგვიძლია გადასახადებს გავექცეთ სიკვდილის გარდა და მაგაზე ჩვენი მეცნიერები მუშაობენ თქო რა. და რასაც მერე საღამოს გადაყვანდა. ამიტომ რეალურად ჩვენ ოდესღაც ვიკვეხნიდით, რომ გვქონდა ძალიან გამჭვირვალე საგადასახადო სისტემა, მხოლოდ ხუთი გადასახადი, თუ ბიზნესში მოვიდნენ რაღაცები, რეიტინგით ვიყავით მეხუთე ადგილზე, მთელი ამბები. ნუ ეს რეიტინგები, რა თქმა უნდა, იძლეოდა იმის საშუალებას, რომ შენ დაიწყო საუბარი. და ეს არის პოლიტიკური კონტექსტი, ეს არ არის ბიზნესის და ეკონომიკური თემა. ეს რეიტინგები, რომელიც მერე იცვლება, ადრე Doing Business-ი ერქვა, ახლა B, რაღაც სხვადასხვა სახელებით, რომელიც ასევე არ ასახავს იმ რეალობებს, მაგრამ პირველადი, ანუ რაღაც 30 წამიანი ლიფტში გასაუბრების ეფექტია, ხო, დაახლოებით ეს ნაწილი, რომ ხომ არ დაგვიძველდა ეს გზავნილები? რა თქმა უნდა, ეს ძალიან დაძველებულია, ძალიან გადავხედე და თან რეალობაა რადიკალურად შეცვლილი, ხო? ანუ ჩვენ რასაც ვცდილობთ რომ გაგვეყიდა, ეს არ მინდა ეს დისკრიმინაციული ტერმინი ვიხმარო რაღაც მუშახელთან დაკავშირებით, ანუ შედარებით ხელმისაწვდომი კონკურენტული მუშახელი აღარ აყვავს. კონკურენტულები ელექტროენერგიის საფასო ნაწილში, სტაბილურობის ნაწილში, გარემოს ნაწილში, საქმიანი პოლიტიკური, ეკონომიკური, საგადასახადო ნაწილში არა ვართ აღარანაირად, იმიტომ რომ და ის კი არა რომ შეიძლება, მოდი ცუდი ტიპი ხო მაინც ხო იცით ხო და მანჯური შპიონი რო ვარ მე, მაგრამ ის კი არ ვთქვათ რომ ჩვენ გავაფუჭეთ რაღაც ან ჩვენ ხარისხი დაგვიძველდა ან რაღაც. ჩვენ უბრალოდ ბოლო 12, 13 ან განსაკუთრებულად 5 წლის მანძილზე, აი კოვიდის შემდეგ, უბრალოდ აღარ გავაკეთეთ არანაირი ევოლუციური განვითარება, რევოლუციური განვითარება საერთოდ საუბარი არ არის ბოლო რაღაც თუ შევხედავთ, მაგრამ ევოლუციაც გავაჩერეთ ჩვენ. ამ დროს ჩვენმა სამეზობლომ ახლო შორეულმა, ძალიან შორეულმა რაღაცები შეცვალეს, რაღაცის ადაპტირება დაიწყეს, ვიღაცამ რაღაც გამოიგონა, ვიღაცამ რაღაცა შეიძინა, დავცნით ყოველთვის რაღაცა კნინობით. თუმცა ჩვენი ეკონომიკა ყველაზე სწრაფად იზრდება, კი, რა ძალიან მაგარია, იზრდება, კი, ეს არის ფაქტი, მაგრამ და მოცემულობა, მაგრამ ეფექტურობაზე ცოტა სხვა რაღაცა, ხო არის ესეთი ძალიან კარგი ტერმინი, ეფექტიანობა და ეფექტურობა, ხო? ჩვენი ეკონომიკა ეფექტიანად იზრდება, მაგრამ ეფექტურობის ხარისხი, ანუ რამდენად სარგებლიანი შეიძლება იყოს ის საქართველოს მოსახლეობისთვის, აი მოდით ამ ნაწილში მივჯეროთ და რამდენად მდგრადია, ეს არის მნიშვნელოვანი, რომ შევხედოთ. იმიტომ ვაშლის შედარება ცნობილი ტერმინია, მაგრამ ვაშლები ერთი და იგივე ფორმის ვაშლებშიც არის სხვაობა, ხო? ანუ უკვე შენ მიდიხარ არა გარედან, ანუ გინდა გაიგო შიგნიდან რისგან შედგება და იქ ქირაობ რაღაც ქიმიურ ანალიზს. ისე საინვესტიციო კლიმატზე ვიდრე გავაგრძელებთ საუბარს, რადგან ეკონომიკაზე ჩამოვარდა სიტყვა რამდენიმე თვის წინ, როცა იყავით წერტილის სტუმარი და არა მარტო თქვენ, უფრო იყო პროგნოზები და მოლოდინები, რომ თანდათან პოლიტიკურ კრიზისს დაეწევა ეკონომიკური კრიზისი, უკვე შეიმჩნევა დეპრესიის ნიშნები ეკონომიკაში და ასე შემდეგ. მაგრამ რიცხვებში არ ეტყობა და ძალიანაც კარგი, რომ რიცხვებში მაინც გვაქვს მაღალი ზრდა. რა რითი შეიძლება აიხსნას? მე არ დავითანხმებოდი, რომ რიცხვებში არ ეტყობა ეს ყველაფერი და მოდი ეხლა ვეცადოთ, რომ ხაზებს შორის შევხვდეთ, იმიტომ კიდევ ერთხელ მე არც ნიშნის მოგებით ვამბობ, არც მართლა მანჯურიის ამ შემთხვევაში შპიონი ვარ, არანაირად არ მინდა ეს, იმიტომ მე ამ ეკონომიკის ნაწილი ვარ, მთელი ჩემი ოჯახი, მთელი ჩემი წინაპრები ზეციური საქართველოდან არსებულიდან ვართ ამ ქვეყანაში, არსად არ ვაპირებთ რაღაცა გადაბარგებას, არ მცდელობები რომ რაღაცა ფიზიკური ზიანი მოგვაყენონ,. და ოკეი, გავატარეთ, იმიტომ რაღაც ქვეყნის ინტერესის რაღაც ის არის და კიდევ ვცდილობ, რომ რაღაცა გავაკეთო და ვეცდები აუცილებლად ყოველთვის. მთელი ჩემი როგორც სუბიექტურად ნიკოლოზ ალავიძის განცხადება ესეთია სტეიტმენტი და გაიგონ. მაგრამ ხაზებს შორის რომ შევხედოთ, აი ეს ზრდა რაზე დგას, ეკონომიკური ზრდა, იმიტომ ამას მე კი არა, იგივე ის 180 ადამიანი ინვესტორი ბრჭყალებში ვინც კი არის და თუ არის რეალურად პირველი ფიჩინგი თუ იქნება მათთვის საინტერესო და შემდეგ უკვე დეტალებზე გადავიდეთ, იმიტომ დარწმუნებული იქ ისეთი ადამიანები იყვნენ, იგივე ანუ საბანკო სექტორის წარმომადგენლები, ოლიგოპოლიური, მაგრამ ძალიან დიდი და წარმატებული, ასევე რამოდენიმე ძალიან მსხვილი და კარგი წარმატებული ბიზნესის ძალიან წარმატებული და ძალიან კარგი ადამიანები და მათ შორის რამოდენიმე ჩემი მეგობარიც, რაც ძალიან მიხარია, რომ ისინი იქ არიან და ცოტა იმედიანად ვარ ამ იმაში. უკვე მოუწევთ იმათ აი ამ ხაზებს შორის დიალოგზე გადასვლა ამ ინვესტორებთან, მათ ანალიტიკოსებთან. და იქ ხაზებს შორის რას შევიხედოთ, ხო აი ეს სტაბილური მაკროეკონომიკური ფუნდამენტური მაკროეკონომიკური პარამეტრები, ბლა ბლა ბლა, ფისკალური დისციპლინა. დისციპლინა რა კარგია, კი არის, მაგრამ რაზე დგას ეს ზრდა? პირველი კვარტალი რისგან შედგებოდა, ხო არის და ძირითადი პარამეტრები, ანუ ვალუტის შემოდინება, რომლის ვალუტის შემოდინების წყაროები რა გვაქვს, ხო, ეს არის იმპორტი და ექსპორტი. ამ შემთხვევაში ექსპორტი თუ ჩვენ გავყიდეთ რაღაცა შემოვიდა, მაგრამ ჩვენი იმპორტი, ჩვენ გვაქვს დეფიციტური საგადამხდელო ბალანსი, ანუ ჩვენი იმპორტი ბევრად აჭარბებს ექსპორტს და ეს ძალიან დიდი გეპია და ძალიან ცუდი, ეს ნიშნავს იმას, რომ ჩვენ გვჭირდება დამატებითი წყაროებიდან, ლოცვებიდან გავაძლიეროთ, რომ ვალუტა მოვიზიდოთ და ამ ვალუტის მოზიდვის ერთადერთი წყარო იყო ეს საერთაშორისო საფინანსო ინსტიტუტებთან ურთიერთობა, სადაც ლიდერია ეს მონეტარული ფონდი, რომელიც ფინანსთა მინისტრის პოზიციაში ვინც არის ეხლა ის ერთ განცხადებას აკეთებდა ლონდონში, ძალიან კარგი განცხადება იყო და მივესალმები მხოლოდ მე ამას, მაგრამ მისი პირველი მოადგილე საპარლამენტო კომიტეტზე აკეთებდა რადიკალურად განსხვავებულ განცხადებას და სუპერ დამაზიანებელს ჩემი სუბიექტური აზრით. თუ ამ ჩვენ მგონია რომ თანამედროვე ტექნოლოგიების სისტემაში ფაქტ-ჩეკინგი და ავტომატურ რეჟიმში გადათარგმნა არ ხდება და ამ ინფორმაციას ხელოვნური ინტელექტით ცოტა ოდნავ კარგი კომპიუტერი არ მისცემს დაინტერესებულ ინვესტორს, ძალიან ცდებიან და მინდა უთხრა რომ ეს ტექნოლოგია არსებობს დიდი ხანია უკვე და თუ არ იცოდნენ აქამდე იცოდნენ და მე ჩასაფრებული პოზიციიდან არ ვამბობ, ასე ჩემი ქვეყნის შემტკივა. ეს წყარო გამოვრიცხეთ, ხო? უარი ვთქვით, არ გვინდა, ჩვენი თვითმიზანი არ არის, მანანები და შმანანები არ არიან და ოკეი, 300 მილიონი უცბად მოხარშეთ, მოხადეთ ვალუტა ამას. მთავარი შემოდინების წყარო ჩვენთან კიდევ არის, ნუ რაც თითოს ექსპორტია, მაგი ვთქვით, რომ ნეგატიური ბალანსით არის და რემიტენსები და ტურიზმი. ტურიზმი შემცირებულია თანხაში და ძალიან დიდი ბიზნესები ჩვენ გვესმის, რომ ჯამურად გაზრდილია. წუხან იმაზე, რომ სახელმწიფოს თხოვენ, რომ აი დაგვაფინანსეთ და ამიტომ ძალიან დიდებს რა თქმა უნდა, იმიტომ აქებენ და ადიდებენ მთავრობას, რომ იმან მერე იმას რაღაცა მისცეს და წავიდეს, ეს არ ახალია და მარტო საქართველოში არ ხდება, მაგრამ საშუალო და მცირეები რა თქმა უნდა ზიანდებიან, არანაირი საგადასახადო შეღავათი მათთვის არ მუშაობს და მე პირადად მაგ გამოცდილება, რაღაც მიუვალში ჩვენი ბიზნესიდან გამომდინარე, ვიხდით ყველა გადასახადს და გაუგებარია კიდევ რაზე, მაგრამ ოკეი, როგორც თქვი, ბერძნები ამბობდნენ და რომაელები მაგ ამბავს და ისინი ვერ გაექცნა, მე სად გავიქცევი. და რომ გავაგრძელო მთავარი კიდევ ამ ნაწილში. ანუ რაზე დგას ჩვენი ეკონომიკა? რემიტენსები, ანუ უცხოეთიდან ჩარიცხული თანხები. პირველი სამეული ჩვენი შემოსავლების იყო ეს საერთაშორისო ინსტიტუციური დახმარება, ეს იყო სესხები, საგრანტო პროგრამები, რაღაცა რაც ჩავხსენით. მეორე ამ შემთხვევაში გახდა და უკვე პირველი გახდა რემიტენსები, რაც 2024 წელს თითქმის 3.3 თუ 4 მილიარდი დოლარის ეკვივალენტი იყო. ეს არის ის ადამიანები, დეიდები, მამიდები, ბიძები, ახალგაზრდები, ვინც საზღვარგარეთ მუშაობენ ლეგალურად, არალეგალურად, მაღალი ეფექტურობით, დაბალი ეფექტიანობით და ასე შემდეგ, ასე შემდეგ და აგზავნიან სისტემატურად თანხებს საქართველოში. მათი ოჯახებისთვის და ასე შეგნით, ნიკა, აი თქვენც აქტიური ბიზნესმენი ხართ, ინვესტორი ხართ, აი თქვენს მაგალითზე რო გვითხრათ, სად დებთ ფულს, ან როგორ გეგმავდით და როგორ გააგრძელეთ ინვესტირება, ან რომ გქონდეთ რამდენიმე ათეული მილიონი ან ასეული, დღეს რომელ სფეროში ჩადებდით ფულს, თუ ჩადებდით საერთოდ? მე ცოტა სპეციფიური ინვესტორი ვარ, რომელიც გავლენაზე ორიენტირებულია და აქამდე ასაც ვდებდი და ასაც ვაგრძელებ, არის გავლენის მოლოდინით, ეს არის გრძელვადიანი ინვესტიცია, რომ რაღაცა საერთო მეთუმეტე საინტერესოა გრძელვადიანი სტაბილური და მდგრადი ეფექტი ქონდეს ამას და ჩემი პორტფელი არის როგორც სოციალური საწარმოებით, ისე არატექნოლოგიური სტარტაპებით, რაღაც გარემოს გაუმჯობესებით და ისეთი პროექტებით, როგორც ალტიჰატია და მსგავსი, ის რომ რაღაც ცოტა უფრო მეტი ცნობადობა გაიზარდოს და ამაც უფრო მეტი უგება მოუტანოს ქვეყანას უფრო სხვა პერსპექტივით, ანუ გლობალური პრობლემებისზე რეაგირებით. ანუ ისეთი გამოთქმაა კარგი, იაზროვნე გლობალურად, იმოქმედე ლოკალურად, რისიც ხელმძღვანელობ მეც და ნუ ჩემი რამოდენიმე პარტნიორიც და ამით. თუმცა ეკონომიკური აქტივობა და წმინდა კაპიტალისტური თანხის ჩადებით საქართველოში მე ცოტა გამიჭირდებოდა ახლა თქმა, იმიტომ მე პირადად არა ვარ დიდი მოყვარული ამ real estate development-ის, აი ამ რომ შევხედოთ ჩვენს აქტივებს და ჩვენი ქვეყნის აქტივობებს და რა დარგში ვაქტიურობთ. აი მოდი ეს პირველი ნაწილი რო დავამატო, რაზეც ვდგევართ, ხო? რეალური ეკონომიკა რაზე დგას და სტაბილური, კი, ეროვნული ბანკი, ფისკალური დისციპლინა, რაღაც ამ დონეზე კორუფცია საკმაოდ ცეთი დაბალია და ხელშესახები არ არის და მეტნაკლებად კონტროლირება ხდება. იგივე რეზერვებით მანიპულირება კარგი გაგებით ან რაღაცა ხე შეივსო რეზერვების გვაქვს კარგია, მაგრამ წლის ბოლოს 800 მილიონ 790 მილიონი დოლარის დაფარვა გვიწევს წელს და მომავალ წელს 1,300 მილიონის და განახლება ევროობლიგაციების, იგივე ევრობონდების. ამიტომ და ეს კონტექსტი რომ შევხედოთ ჩვენ, აი რო ვთქვით, აი ხაზებს შორის კრიზისია, კი, იმიტომ რომ უკვე უნდა იყოს დაწყებული ამაზე საუბარი, ამ განახლებაზე და თუ რომ შევხედოთ უკვე უფრო დიდ პრიზმაში გლობალურ ეკონომიკას რა ხდება, ხო, იგივე ამ სატარიფო ომმა და ამან გამოიწვია ამ მოვლენებმა გამოიწვია გლობალურად ეკონომიკის კორექტირება, მოდი, დაახლოებით 6 ტრილიონი და ჯერ ეს თანხა მცირედით წამოიწია, მაგრამ საპროტესტო განაკვეთები არის სხვა, რეალობა არის სხვა, ომის ვითარება უკრაინასთან მიმართებაში რადიკალურად იცვლება, მოსალოდნელი პოზიტივის ხარ და იმედია რომ პოზიტივის წავრობის შეჩერებაც ის არის და აქედან გამომდინარე ჩვენ ვართ იმ რეალობაში, როცა არა გვყავს საერთაშორისო მოწესრიგებული პარტნიორი, რომელიც ამ ფისკალური დისციპლინის და ფისკალური დახმარების ნაწილში, ვისაც მიმართავდით, მაგალითად ეს ომის დროს იყო, IMF-მა რომ ნაცვლად მოქცეული, ან კოვიდის დროს, როცა იყო, პანდემიის დროს, როცა მივიღეთ ეს შეღავათები, რომელსაც ჩვენ ვაგინებთ, ვაკურთხებთ და deep state-ებს და ომის პარტიებს და რაღაცებს ოფიციალურად შევრაცხეთ. ხო, ეს ხო არ არის ნიკას სუბიექტური ახირება, ეს არის სახელმწიფოს სათავეში ამ სიტუაციაში ძალიან ცოტა დრო გრჩება. რის ჩამოტანას შეძლებს, ან რაღაც ხელშესახები შეიძლება ჩამოიტანოს ოცნების მთავრობის ეკონომიკურმა გუნდმა. გასაგებია, რომ იქ არ ხდება ეგრევე კონტრაქტების გაფორმება ბევრ მილიონიან ინვესტიციაზე, მაგრამ როგორც დასაწყისში აღვნიშნე, სანქცირებულ მთავრობას, რომელსაც არ აღიარებს არავინ და ვართ იზოლაციისკენ, ანუ უბრალოდ მართლა კალენდარული რუტინაა, ვალი მოიხადეს. თუ შეიძლება იქ ვინმე დაარწმუნონ. მე ძალიან დიდი სურვილი მაქვს და დიდი იმედი მაქვს, რომ ჩამოტანაზე არანაირი პრეტენზია არ გააჩნია, არანაირად არ დააზიანონ ქვეყანა მეტად. არაფერი არ ქნან ისეთი უარესი და თუნდაც ისე ჩამოვიდნენ უსაფრთხოდ კარგად, იმედია რომ იქ კარგად მოიარეს, ამინდიც კარგით დახვდა ლონდონური, ძალიან დიდ წვიმაში არ მოყვნენ, ძალიან არ დაიზიანეს თავი, იმიტომ რომ იქ იმ სფეროში, იმ ეკოსისტემაში, ვინც ოპერირებს, ეს სამი ქართული კომპანია, ანუ საქართველოს ბანკის ჯგუფი და ეს არ დაგვაწერს, ეს ჯგუფი, რომელსაც სომხეთში და საქართველოში აქვს საბანკო ბიზნესი, TBC ჯგუფი, რომელსაც საქართველოში და უზბეკეთში აქვს ბიზნესი და ორივე იმის გარდა რომ საქართველოში ოლიგოპოლიურ და დუოპოლიაში არიან, აქაც რაღაცა შეიძლება ცვლილებები მოხდეს, რაც ძალიან კარგი იქნება თუ მოხდება ამ სექტორში და საქართველოს კაპიტალის ჯგუფი, რომლებსაც ძალიან მნიშვნელოვანი ბიზნეს ინვესტიციები აქვს, ეს ხალხი კარგად ოპერირებს. იციან რას აქ არიან და იქ არიან და იქ უნდა შეიძლება იყოს. ასევე არიან რამოდენიმე მართლა ძალიან წარმატებული და კარგი ბიზნესმენი ენერგეტიკის დარგიდან განსაკუთრებით. მე არ მაქვს საუბარი იმაზე ამ ეთიკურ მომენტზე, ამ შემთხვევაში ბიზნესის კეთების და აქ მაღალი და დაბალი, ამ შეგნებულად შევიკავებ თავს ამაზე საუბრისგან, იმიტომ ეს ცალკე განხილვის თემაა. ახალი ინვესტორების მოზიდვა გაუჭირდებათ, უნდა დავასრულოთ. მაგრამ აი კიდევ ერთხელ რა. აცადონ ამ ხალხს ვინც საქმე იცის, იმედცრავი საქმე გააკეთონ და იმედია რომ არაფერს ახალს არ გააფუჭებენ. ან ამ ხალხმაც მარტო იაროს, იმიტომ რომ მსგავსი ინციდენტებს არ ქონდათ ადგილი, ალბათ რთულია, მაგრამ რომ ოკეი, იწובה ბიუჯეტის პული, ასე შემდეგ მიდის, მაგრამ აქ შეიძლება უარესი შედეგები დადგეს და ეს არ გვინდა რომ ინციდენტი რაც გავრცელდა სოციალურ ქსელში. სულ ერთი წუთი გვრჩება და ძალიან მოკლედ დაზიანებაზე ვსაუბრობდით ქვეყნის და ზურაბ პოლოლიკაშვილის სკანდალზეც მაინტერესებს თქვენი აზრი. ძალიან მძიმე შეფასება მაქვს როგორც პირადად, იმიტომ ზურა ჩემი მეგობარია, ჩვენ 20 წელზე მეტია ვმეგობრობთ, ძალიან ახლო მეგობარია, ძალიან დიდი გულშემატკივარი ვიყავი, როგორც ჩვენ, მაგრამ მოდი ეს პირადი ეგო და ემოცია რომ გადავდო და როგორც აი რაღაცა სივსისხი ვთქვათ, ეს არის უკიდურესად დაუშვებელი რაღაცა, აი უკიდურესად დამაზიანებელი ფაქტი, რაც მოხდა, როგორც მოხდა, როგორი ფორმებითაც და როგორი შეფასებებითაც, აი იმ ადამიანების მხრიდან, ვინც თავის თავს უწოდებს ამ ქვეყნის მმართველებს, ნუ აი ეს სრულიად მიუღებელია. ესეთი რაღაცა ყველაზე იაფასიანი ბიუჯეტის, ყველაზე იაფასიანი რაღაც კომედიურ ფილმებშიც კი არ არის ხოლმე, აი ესეთი მდარე რაღაცა. გასაგებია შეიძლება რაღაცას არ მოსწონს, ეს იყო სახელმწიფოს პრეროგატივა, რომ წარადგინოს კანდიდატი, ვინც ამ უმაღლეს თანამდებობაზეა და ჩვენი 3 მილიონ ნახევრიანი ქვეყნისთვის 190 ქვეყანას შორის, ვინც გაეროს წევრი არის 97, სადაც 80 ქვეყანაა, მათ შორის ძალიან დიდი განვითარებული ეკონომიკების არიან გადაწყვეტილების მიმღებები, ვისთანაც ზურამ დამოუკიდებლად ესპანეთიდან გამომდინარე, მაშინ მისი ელჩობის პერიოდიდან გამომდინარე, შეძლო და გაიმარჯვა და ახლაც გამარჯვებული იყო ამ არჩევნებში. უცბად რაღაცა ამ რაღაცა გაუგებარ მანევრს აკეთებ და ესეთ გაუგებარ ახსნებს აკეთებ. იმიტომ კიდევ ერთხელ შეიძლება რაღაცა ნუ კი ისეთი ლიცნი ნეპრიატნის ფერმა ქუშათ მემაგო როგორც იმ ცნობილ ფილმში არის, ხო? ფორმა უნდა მოძებნო, იმიტომ აქ ხო ზურაზე არ არის, ნიკაზე არ არის, აქ არის ქვეყანაზე, ქვეყნის მომავალზეა. ახლა ოკეი, არ გვინდა, არა ვართ, არ ვიქნებით. და ძალიან მძიმედ ვიქნებით, წარმოიდგინეთ, იმიტომ იმ 80 ქვეყნიდან, ვინც არჩევნებში იღებს ხმას, 67, ვინც მყარად და მჭიდროდ უჭერდა მხარს და უკვე განწყობილი იყო ამ არჩევნებისთვის და მათ თავისი აგენდა ქონდათ აწყობილი, ჩვენ მივიღეთ იქიდან მინიმუმ 30%-ისგან უკვე ძალიან მკვეთრი მტერი. და ეს არ არის ჩვეულებრივი. ემირატებს ვუჭერთ მხარს და რას მოგვიტანს? იქნებ ემარის ინვესტიციას დაველოდოთ. კი, დაველოდოთ ემარის ინვესტიციას. წერტილი რას დაუსვათ ამჯერად? აი ესე, აი ეხლა რაზეც ვისაუბრე, ესეთ აი უმეცარ გამოხტომებს, ვინც არ უნდა იყოს, სადაც არ უნდა იყო, ვინც არ უნდა იყოს, ესეთი ტიპის დაზიანება არის კატეგორიულად ეს რა არის, იცი რომ აი ეს გალაქტიკურ ეპოსს შემორჩება რა, ეს ერთი როგორც გიორგი სააკაძის ცნობილ ფილმშია, ხო იცი, ყველას ახსოვს ის პერსონაჟი, სიკვდილის წინ ორ სიტყვას რომ ქართველებს მეზარბაზნეები არ ყავთ, აი ეს მაგ დონის მხატვრული შეფასებით, მაგ დონის დაზიანებებს უნდა დაუსვათ წერტილი. დიდი მადლობა. მადლობა. ეს ზურას ამბავზე, ეს ბოდიში რომ ესეთი ემოციური ვარ, მეტია ძალიან მაქსიმუმად ვაკავ თავს დამიჯერეთ. ხო. მადლობა ნიკა, საინტერესო ინტერვიუსთვის ტრადიციულად.